Operis Espanelli Momghereli soprano Montserrat Caballé 95 წლის ასაკში საავადმყოფოში გარდაიცვალა. Მუსიკოსი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო სამკურნალო დაწესებულებაში სექტემბრიდან იმყოფებოდა. Არტისტს 8 ოქტომბერს ბარსელონაში დაკრძალავენ. Montserrat Caballé-მ შემოქმედებითი მოღვაწეობა 1956 წელს დაიწყო, როდესაც ლისეოს კონსერვატორიაში სწავლა დაასრულა და შვეიცარიაში საცხოვრებლად გადავიდა. Მისი დებიუტი ბაზელის თეატრში ჯაკომო პუჩინის ცნობილ ოპერაში მას შედგა. Მომღერლის კარიერა მსოფლიოს წამყვან საოპერო სცენებზე შესრულებულ 98-ზე მეტ როლს ითვლის. Caballé-მ სახელი ბელკანტოს ტექნიკის უბადლო შესრულებით გაითქვა. Განსაკუთრებული წარმატებითა და პოპულარობით გამოირჩეოდა მისი შესრულება ბელინის, როსინისა და დონიცეტის ოპერებში. Მუსიკოსმა საერთაშორისო აღიარება 1965 წელს მოიპოვა, როდესაც ნიუ-იორკის კარნეგი ჰოლში გაეტონი დონიცეტის ნამუშევარში ლუკრეცია ბორჯია მიიღო მონაწილეობა. Მან შესრულებული როლი ისათვის 25 წუთიანი ოვაცია დაიმსახურა. Განსაკუთრებული პოპულარობა კი მომღერალს ფრედი მერკურისთან ერთად ჩაწერილმა კომპოზიციამ ბარსელონა მოუტანა, რომელიც 1992 წლის ოლიმპიური თამაშების ჰიმნად იქცა. აღსანიშნავია, რომ 2010 წელს მონსერატ კაბალიეს საქართველოსაც ესტუმრა, მან ოპერისა და ბალეტის თეატრში კონცერტი გამართა.